იმდენი ხანი უნდა ადუღოთ ესა. ერთი 10 წუთი უკვე აღარაფერი აღარ უნდა, რომ ეს ღვინო უნდა შეშლეს. ოღონდ მთლიანად არა. ხორცი ისე გადაანაწილეთ, რომ ამ ღვინოში სულ მთლიანად იცურაოს, აი ეს. ეხლა დავაცადოთ 10 წუთი, ავხადოთ და გაჩვენებ რა არის. მირონია. ბატონო დავით, ახადე? ოპა. ეგრე გეჭიროს. ეხლა ნახეთ, უკვე ღვინომ დაიწყო ჩაშლვა. ამიტომ კოწახური მოვაყაროთ. ის. კოცახური მოვაყაროთ ამ ყველაფერს და დავაფარო? აიც არა, არ დააფარო. და მწვანე ხახვის დროც მოსულა. აი ეს. ეხლა აი ამ სულ ყველაფერმა ღვინოსთან ერთად. ბატონ დავით, მუხის ფოთოლი ჩავარდა და. რისი? მუხის. არა, უშავ გემრიელი. ო. არ გაგისინჯავს მუხის? აუ, მე კოსპური უნდა გავაკეთო და. რისი? კო. არ გამისინჯავს კოსპური. ო, ეგ გაჭირვებისა. მალექენი. აი, დააფარე. ეხლა ეს კოწახური ხო ამ კარაქში და ღვინოში მოიხარშება, ადუღდება. წვენებს გამოუშვებს და ხახვიც. ხო და დავჯდეთ ბატონო დავით და კაი კური ვჭამოთ. ეხლა მოდი მე და შენ ქოხის ამბავი გავაგრძელოთ, კაი? გავაგრძელეთ. ჩაქუჩი რა იქნა? ჩაქუჩი. აი, მოსარევი ხორცის, მომიცი? მოსარევი. ხო, რავი რა თუ ამოსატრიალებ. ეს აი, ის. ოფიციალურად გაკეთდა რა.